ხუთშაბათი დღე. საწახო ჩა. გამარჯობა მზე. აკეთე ხო? აკეთე ხო? იცილენინა. აუ ხელო გუმარ დაგაკეთე. აზიარა ხა. მოვიდით. პირველად ხარ და მე გავისალე ბიჭო. ნესტი ხა. ნესტი ვარ. აი ხა იქ შეიძლება ხა ნახე როგორ უნდა დაიმის და იმას. აი ორ მაკანიანი ჩევენ ერთ მაკანიანი. იქიდან შემოხვენე მე. და ყველა აქ იჭედებოდა გახსოვს ესე რომ შემოდიოდა. ახლა ნახოთ ჩვენი ჩაო რას გააკეთებს. ჩაო მიდი ჩაო. ბიჭო აი ცი რას კაჭკა და წკაპ. ჯერა რომ მაგა გააკეთებ. აგერ ვიღაც დრიფტერები არიან, შესულები არიან ეს დამ. ჯეკ კორ. ჯეკ დენიერსი. ეხლა მას ფოკუსი. აჰა, ხო გითხარ. აი ხა წადი, დაიცადე. მაგას ვაკეთებ, მაგ ზოდნი თავო. ანუ არა, ანუ ჯამ მიხდა რომ გარონა. აი დრიფტ სკუ. თქვენ დაგაცინებდით თავს, ხო? რა საბურავებს უყანიათ? შეხედე უკან უყანიათ? ანუ პოლოსლიკებს უყანიათ ზის წინავებზე? და რავი აქვს სტოკი ციგერებს. არა, არა, აი ცი სტოკი. სტოკია შეჭიმი. არა, უკანას კანასიდენიებიც უკანია. სალონი აქვს დაგეგმული. რა აქვს? ადგილონიკები. მმ. ხო იტყობა ეგრე მანქანას რა უკენია, ესე კულერები რაღაცა არაფერი უკენია. ჩეულები როა დგას და. კი ატრიალე. კაი, ჩადი გიყოფა, ჩაო. მასალა ერთი ხო? ის გამოსულიყო რა. ჩვენ აქ უნდა გავჩერდეთ და რა გააკეთა იმენა. გერგენარი. იმას უნდა დაუპიპინო რა. მე მო. აი, აი. ძიგარი. Hello. სად მიდი ხან? აი რატო hello? აი ხა იქიდან გამო. ნიტ გაჩერდი, გაჩერდი. მაცა ერთი წუთი. მაქანა შემოვიდა და ნახე რა დაწყან არის. როშ შეხვალო ტიპი დგასო, ვინცა გეტყვისო, სად უნდა წახვიდე და შეკრი. მოაჭერი ეგრე. მე ხო. დადის hello, hello. ეს ნახე წონერსებს. ო, აი ეს მერსედესი არის ახალი. აი ესენი ისინი არის ასეულია. ანუ იქი მივიდე იმათა? არ ვიცი, ჩაუყალი. დავიღალე შენი ბატო პატრონობით უკვე. გითხარ რომ შემოყვა გაჩერდი. გეთქვა შედი იმისთვის ჯერ. აი ხა უნდა ვა ვიღაცა შენისთვის მოგწე? რატო გააკეთე? ივლის არ გაჩერდება. სანო ვიღაც არ აქ არ ვიდგები დარწმუნებით, იმიტომ რომ აქეთ ვიცეკი დინი და შანაჰანები იდგები. მე რა, დინსაც გავარტყი ვიცეკსაც შანაჰანები. აჰა, აი შანაჰანები აქ არის. სულს გავარტყი, როცა ჩვენ აქ ვართ რა. და ძინავს იქ ვიღაცა შეხედე შანაჰანები და შანაჰანის დედას ძინავს. კაი დროს მომენტი, ესე დროს არცეთ ივენზი არ ჩავს ვართ. სულგვიანი ერთი ვიდეო იყავ, წასწუნებ, საცხოვრებლად წამოვედ, წამით ვიდეოებში რომ ბევრო და ყველგან მოგვიანები და გუში წამოედი თბილისიდან, ეს ეატრი არ დროს არ მოსულა. აი ჩაო, პაციფიკი. ზაბლეული და გააჩერე ერთი. აი, აჰა, აი დენი აგერ არის. ლად სტარტა, ეხა იმენა მეფის ადგილი მოქცეს. ჩოთი. აგერ არის ვულკანიზაცია. ვულკანიზაციას აგერ არა, ვიცი ის დისკო. ჩაო იმენა ისი, ძვალე ბარბო. ფეხით გააკო, ეს ეს ჩემი ფეხი არა. Rift King Team, Rift King Team რა. ამას შეხედე, შოთა რამხელა ტრაილერით არის მოსულები, რამ სიგრძეა. ჩემ და პიკაპზე ყავს მიბმული. ვულტავალ. აჰა. 10 მეტრა იქიდან აქეთ და ნახე რა кай ადგილი იყო. ვინ იმას იქ ცოტა მოვი იქნება მაგარი. აქ სულიერია. ძიგამ, ჩაო. მაგარი ჩამოვა. დაიცა ერთი, ეხა ის მოდის დიდი ტრაილერი და ხელს შეუშლი. ჩაო. ბიჭო, ერთი წარ მომისმინე. ორა დორი მეგობარი, ორი ჯუჯა ვართ. დღე და ღამე განუყრელად ერთადა ვართ. გულხიარულები და გულალალები დიდა დიდი პატარა და პატარები დიდა დიდი პატარა და პატარები თავარია სამი რამე დედამიწაზე სიყვარული სიკეთე და სიამაზე სამი რამე თუ ხიცამებ
Vera peri mogerewa kwekanase. Vera peri mogerewa kwekanase. Kurkini mogwa bara baba lem. Да, шичим ручка. Вырветеви шишем, там бал цавизомазе тот мина, машина дакеневу. Ю, интендиарек чо. Сатно вика. Веки. Кайго телефон. Висигас. Чеми. Менахе. Сени се вайфай занте за рогло. Una mattina mi sono alzato, oh bella ciao, bella ciao, bella ciao, ciao, ciao. Una mattina mi sono alzato e ho trovato l'invasor. Oh partigiano, portami via. Oh bella ciao, bella ciao, bella ciao, ciao.